დაიკითხა მოწმის სტატუსით ჩემი თანდასწრებით. შემდგომ უკვე დაკავებული იქნა როგორც ბრალდებული სისხლის სამართლის კოდექსის 197 და 333 მუხლის პირველი ნაწილებით. კი ბატონო, ერთი მუხლი 197 ითვალისწინებს სხვისი ქონების განადგურებას და ალტერნატიული სანქციები აქვს. მაქსიმალური სასჯელი არის 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. მეორე მუხლი ითვალისწინებს თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებას, ასევე ალტერნატიული სანქციები აქვს და მაქსიმალური სასჯელი 3 წლამდე. ანუ ნაკლებად მძიმე დანაშაულების ჩადენაში იქნა დაკავებული როგორც ბრალდებული. კონკრეტულად რა პერიოდში ეს ანუ დაკითხვა ეხებოდა ქართული ჯგუფის კუთვნილი ტექნიკის დაზიანების ფაქტებს ტერმინალში. ეს ბოლო რაც იყო ახლა არჩევნებამდე სექტემბრის თვეში. მან ამომწურავად გასცა ყველა კითხვას პასუხი და ამიტომ ბრალდებულად დაკავების 172 მუხლით გათვალისწინებული საფუძვლები ამ ეტაპისთვის არ არსებობდა და გარდა ამისა სხვა მტკიცებულებებს რაც შეეხება ეს ჩვენ ჯერ არ გადმოგვცემია კანონით დადგენილ ვადაში გადმოგვეცემა რა თქმა უნდა და 48 საათის ვადაში განმავლობაში გადმოგვეცემა ეს მტკიცებულებები და ამის შემდეგ უკვე შევძლებთ ასე ვთქვათ დამატებით კომენტარის გაკეთებას ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეგ უკვე ჩვენი პრეროგატივა არ არის, რა თქმა უნდა, წინასწარ დაკავების იზოლატორში ბუნებრივია. მისი დაკითხვა მოხდა მოწმის სტატუსით, მისა ამომწურავი პასუხი გასცა ყველა იმ კითხვას, რაც დაუსვა მას პროკურატურამ და ამჟამად არის დაკავებული, როგორც ბრალდებული. რა შედება მას? ესე იგი დაკავებულია თავისუფლების უკანონო დაღკვეთისათვის სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებით. ანუ ორი ბრალდება, ასე ვთქვათ, ბრალდება არ არის წაყენებული, მაგრამ დაკავებული არის ორი მუხლით, ეს არის 153 მუხლი თავისუფლების უკანონო დაღკვეთა და 333 მუხლი სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება. ბესიკ სურმავას თავისუფლების აღკვეთის ფაქტთან დაკავშირებით არის ეს საქმე სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით. ვინ იყო ეს ბესიკ სურმავა და დაავადებული თქვენი ცნობილი? ბესიკ სურმავა იყო დაცვის წევრი. ბატონი ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრი. რას აპირებთ ამ ეტაპზე ოპერობენ? ამ ეტაპზე ახლა პროცედურულად აწი უნდა მოხდეს ბრალდების წაყენება 48 საათში. ბრალდების წაყენების შემდეგ ჩვენ გადმოგვეცემა ყველა მტკიცებულება, რაც ამ საქმეზე არსებობს და მე ნახავთ გავაანალიზებთ ამ მტკიცებულებებს და იმის მიხედვით, იმიტომ რომ ჯერ მტკიცებულებების გაცნობის საშუალება არ გვაქვს, ჩვენ ამას კანონი არ ითვალისწინებს. მე ვესწრებოდი საგამოძიებო მოქმედებას მხოლოდ ლევან ქარდავასთან და ჩემი ინფორმაციით კიდე რამდენიმე პიროვნება დაკავებულია, ოღონდ რა მუხლებით ან რამდენი პიროვნება არა, ვერ გეტყვით. რო კონკრეტულად ისინიც ასევე კუდის და სუდის თანამშრომლები არიან? რამდენადაც ჩემთვის ცნობილია კუდის თანამშრომლები არიან. რა შეედებათ მას? ვერ გეტყვით, არ ვიცი. მე მინდა ოჯახის წევრების სახელით გავაკეთო განცხადება, ვინაიდან ჩვენ თვითონ გაურკვევლობაში ვიმყოფებით. ტელევიზიიდან გავიგეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტის თანამშრომლები დაბარებული იყვნენ პროკურატურაში და ამ დრომდე ვერ ვახერხებთ ვერაფრის გაგებას, თუ რა ხდება შიგნით, რა მდგომარეობაში იმყოფებიან. პრაქტიკულად 14 საათის განმავლობაში ვართ სრულ ვაკუუმში. ჩვენ გვინდა მივმართოთ სახალხო დამცველ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რათა დაგვეხმარონ, რომ გავერკვეთ ვითარებაში რა ხდება, ირღვევა თუ არა ამ ადამიანების უფლებები და ოჯახის წევრები რაღაცნაირად რომ დავამშვიდოთ მაინც. ძალიან გთხოვთ, მივმართავთ ყველას, ვისაც შეუძლია დაგვეხმაროს ვითარების გარკვევაში, ირღვევა თუ არა ამ ადამიანების პირობები და უფლებები და თუ შეიძლება, რა ვიცი, არც მუხლია წაყენებული, არც არაფერი არ ვიცით. რა საფუძვლით არანაირი ინფორმაცია საერთოდ არ ვთვლით. სამსახურიდან ჩაულებრივ წაიყვანეს რამდენიმე თანამშრომელი.